მე ხშირად მქონია შემთხვევა, ვიცავარ ყველაფერს, რომ საქართველოს გაფრინდაშვილი უთქვამთ. ნამდვილად ყოფილა ეს შემთხვევა. გაფრინდაშვილის მთავარი ბრენდი, ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი მთავარი ბრენდის ჭადრაკის ქონის საშუალება 82 ადამიანს და მგონია, რომ ყველა იქნება ბედნიერი, ვინც 82 ნუსხაში მოხვდა. ჭადრაკი, რომელიც ახლა პირველად ვნახეთ ალბათონ ნონასთან, აი სრულიად აღსაფრთხობანებელია, იმიტომ რომ გაერთიანება ჩვენი მთავარი წიგნის, ვეფხისტყაოსნის და მთავარი სიმდიდრის ქალბატონი ნონა გაფრინდაშვილისეული ჭადრაკით, რომელიც მართლა ისტორია არის დაწერილი და თან ლიმიტირებულია 82 ცალია სულ და მეტი არ იქნება. და ეს ისტორია თვითონ ქართული ქორეოგრაფიის, რომელიც ყვება ჩვენი ქვეყნის ისტორიას, პირდაპირ გადმოტანილია აი ამ საოცარ ფიგურებში, რომელიც აი თვითონ პროფესიულადაც ისეთი ოსტატობით არის შესრულებული, რომ თავისთავად დამოუკიდებელი ერთი ხელოვნების ნიმუშია, იმდენად ქმედითია და მაგალითად პაიკი რომ მიდის წინ და მოდის მომხვედრი, მგონია რომ მართლა ხელს ურულს და მას ცეკვავენ. სამაია ხო მართლა ქართველი ქალის კლდემა მოსილების გამოხატულებაა და თან ამას ისეთი ისტორია აქვს, რომ ფრესკებიდან არის გადმოღებული ქართული კოსტიუმის ისტორია, ქართული მდგომარეობა, ხელის და სახის ჟესტიკულაცია, მიმიკა, რომელსაც ამბობდა ხოლმე ნინო რამიშვილი, რომ დავდიოდითო ფრესკებს ნახულობდით და ისე გავაკეთეთ ცეკვა სამაიაო. სრული დამცხრა აბსოლუტურად. ნებისმიერ თითეული ფიგურა მართლა არის ცეკვა გადმოტანილი. სამწუხაროდ სიმღერას ვერაფერი ვერ მოუხერხეთ. მაგრამ სიმღერის ფონზე ეს ფიგურები არის სოციალურ ქსელში. ასე რომ სიმღერას ადგილზე. ეს მეფე და დედოფალი არის ქართული ყოფის თავარი განძი. ეს რო არის ჭადრაკში გადმოტანილი, მგონია რომ შვილს თუ გინდა ჩვენ მთავარფასეულობებზე ველაპარაკოთ, ალბათ ჭადრაკის თამაშის დროს რო აუხსნა ეს ყველაფერი თავისთავადაც მიხვდება და ამაზეც მინდა ორი სიტყვა ვთქვა. ასევე მთავარი მზითვი ჭადრაკთან ერთად ვეფხისტყაოსანი იყო ყოველთვის და ერთ-ერთი საუკეთესო ილუსტრაციები არის თავაქარაშვილისეული ილუსტრაციები, რომელიც მე ყველაზე მეტად მომწონს და აი ეს თავაქარაშვილის ილუსტრაციების გაცოცხლება ამ ჭადრაკში, სადაც ჭადრაკისა და ვეფხისტყაოსნის თანაარსებობა ერთად. ანუ ერთი ნივთით შეიძლება ორი მთავარი მზითვის გაერთიანება და რაღაცა ისეთი საჩუქარის მიცემა შვილისთვის, ანუ ოჯახისთვის, რომელიც მართლა შეუცვლელია და მე მიხარია, რომ აი ამ ყველაფერთან შეხების საშუალება მომეცა ჩემო ძვირფასო ქალბატონო.